ნარკოლოგი თათა ასათიანი შემოგვიერთდა მარიხუანას მავნე ზემოქმედება ადამიანის ჯანმრთელობაზე. სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა ჩვენთან ერთად ხართ. მოგესალმებით. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. საინტერესო თემა უნდა განვიხილოთ, მარიხუანას მავნე ზემოქმედება ადამიანის ჯანმრთელობაზე. მოდი პირველ რიგში რომ ავუხსნათ და ვუთხრათ მაყურებელს, რა არის მარიხუანა, რა შემცველობისა და რატომ მოქმედებს ის მავნედ ადამიანს. კი ბატონო, ერთი სიტყვით მარიხუანა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ფსიქოდელირიული ნარკოტიკი, რომელიც მიიღება მცენარე კანაფიდან. ამას კლინიცისტები კანაბისის პროდუქტებს უწოდებთ. მარიხუანა ერთ-ერთი მისი პროდუქტია და მის ნარკოგენულ ეფექტს, სიძლიერეს, დამოკიდებულების განვითარების პოტენციალს და გართულებებს განაპირობებს მასში შემავალი ერთ-ერთი ალკალოიდი, რომელიც არის ფსიქოაქტიური, ეს არის THC, ალბათ გაგონილი გექნებათ, ეს არის დელტა 9 ტეტრაჰიდროკანაბინოლი, და სწორედ THC-ის შემცველობაზეა დამოკიდებული და მარიხუანას და კანაბისის სხვა პროდუქტების სიძლიერე და მის მიერ გამოწვეული გართულებები. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დინამიკაში ადამიანის ჩარევით თანდათანობით ხდება მარიხუანის გაძლიერება. ანუ მასში THC-ის რაოდენობის მომატება. ეს დინამიკა, რომ 80-იან წლებში მარიხუანაში THC იყო დაახლოებით საშუალოდ 2%, შემდგომ 90-იან წლებში ადამიანის მიერ კულტივირებული ების საშუალებით ეს გაიზარდა 4%-ამდე და დღესდღეობით მარიხუანაში THC-ის საშუალო შემცველობა არის 15% და მეცად გეტყვით არის ჰიბრიდული ჯიშები, სადაც ხელოვნურად მოხდა. ხელოვნურად კულტივირების შედეგად არის 30%-ამდე THC. ეს იმას ნიშნავს, რომ მარიხუანა გაძლიერდა, აქედან გამომდინარე ის უფრო მეტად იწვევს დამოკიდებულებას, ვიდრე ვთქვათ 80-იან წლებში და ადრე, და აქედან გამომდინარე უფრო მეტ გართულებებს იწვევს, რა თქმა უნდა. ეხა ის პოპულარული როლი ისიც მეტყველებს ამაზე, რომ სხვადასხვა სახელწოდებით არის, ხო, ცნობილია? სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა სახელწოდებით მოიხსენებენ ამ ნარკოტიკს. არის ესეთი მითი გავრცელებული, რომ თითქოს ის არის მსუბუქი ნარკოტიკი, რომ თითქოს უფრო ნაკლებია მისი მავნე ზემოქმედება, ვიდრე თუნდაც ალკოჰოლის ან თამბაქოსი. აი, ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? არა მარტო მარიხუანასთან დაკავშირებით, ზოგადად ფსიქოაქტიურ საშუალებებთან დაკავშირებით, ნარკოტიკებთან დაკავშირებით არაერთი მითი არსებობს ჩვენ ქვეყანაში და სხვა ქვეყნებშიც, განსაკუთრებით ჩვენთან, იმიტომ რომ ცნობიერება ამ მხრივ არის ძალიან დაბალი. და ერთ-ერთი ისეთი გავრცელებული მითი არის, რომ მარიხუანა არის მცენარეული და უვნებელი. ეს გარკვეულწილად რომანტიზებასთან და ცრული რეკლამირებასთანაც არის დაკავშირებული. არა მარტო მომხმარებლებისგან, სხვათა შორის მე ყოველდღიური კავშირი მაქვს ამ ადამიანებთან, ჩვენ ბენეფიციენტებთან, რომელიც მოიხმარენ მარიხუანას და კანაბისის სხვა პროდუქტებს. ოჯახის წევრები, მათი გარშემომყოფები სადაც კი ჯეროვნად არ აქვთ ახალი გაცნობიერებული მარიხუანას მავნეობა. და მე მივდა ვთქვა ძალიან ერთ მნიშვნელოვნად, მცენარეული არ ნიშნავს უნებელს. ეს არის ერთ მნიშვნელოვნად და დამტკიცე ცებული არაერთი კვლევებით. უამრავი კვლევები მიმდინარეობს მარიხუანასთან დაკავშირებით, ზოგს აქვს ურთიერთსაპირისპირო შედეგები, მაგრამ აი მე გეტყვით, არსებობს ამერიკაში წამალდამოკიდებულების ნაციონალური ინსტიტუტი, რომელსაც აქვს ყველაზე სანდო ინფორმაცია და კვლევებზე დაფუძნებული ინფორმაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ და დადგენილია, რომ მარიხუანა იწვევს არაერთ გართულებებს, მათ შორის არის ფსიქოზური აშლობები, დამოკიდებულება და მნიშვნელოვანი კვლევები ჩატარდა, რომელიც დაადგინა, რომ ინტენსიურად მარიხუანას მოწევა, უფრო მეტად ძლიერი მარიხუანას მოწევა ინტენსიურად განაპირობებს 5-ჯერ უფრო მეტ მომატებულ რისკს ფსიქოზური აშლილობების განვითარებას. ეს არ არის პატარა ციფრი ნამდვილად. და ფსიქოზური აშლილობაც არ არის პატარა პრობლემა. არის პატარა პრობლემა და მარტივად სამართავი. დიახ. დიახ. და მაინც არის ესეთი დამოკიდებულება, რომ აი მარიხუანა არ იწევს შეჩევას, დამოკიდებულებას. და აი ამაზეც მინდოდა, რომ გაგემახვილები და ყურადღება კი რამდენჯერმე ახსენეთ, მაგრამ კი ნამდვილად. Ну, ახლა მიდან სიმართლე ვთქვა, რომ ინტრავენურ ნარკოტიკებთან შედარებით დამოკიდებულების გამწვევის პოტენციალი ნაკლებად აქვს. თუმცა ნამდვილად მარიხუანა იწვევს დამოკიდებულებას. მეცაც ღებთით, THC არის ძალიან ხანგრძლივ მოქმედი ფსიქოაქტიური საშუალება. იგი არის წყალში ცუდად, მაგრამ ცხიმში კარგად ხსნადი ნივთიერება, რომელიც ლაგდება ცხიმთ მდიდარ ორგანოებში და ძალიან დიდი ხანი რჩება ადამიანის ორგანიზმში.
მისი ნახევრადდაშლის პერიოდი არის დაახლოებით ერთი კვირა, აი წარმოიდგინეთ. ანუ მარიხუანას იდენტიფიკაცია ადამიანის ორგანიზმში საშუალოდ მინიმუმ 4 კვირის განმავლობაში ხდება და არის 6 თვე, 12 თვე, როდესაც მარიხუანას შეწყვეტის შემდეგ მაინც ხდება THC-ის აღმოჩენა ორგანიზმში. ანუ აი ეს აღკვეთის მდგომარეობა, ეგრეთ წოდებული ლომკა, როგორც არის ხალხში გავრცელებული ეს ტერმინი, ახასიათებს უფრო გვიან პერიოდში, როდესაც ადამიანი შეწყვეტს მარიხუანის მოხმარებას. ბატონო, ეს ეგ როგორც აღნიშნეთ, კლასიკურ ნარკოტიკებთან შედარებით, თქვათ, აი ოპიოიდებთან შედარებით ნაკლებად იწვევს დამოკიდებულებას, თუმცა მარტივად, საკმაოდ მარტივად ყალიბდება ფსიქოლოგიურ დამოკიდებულებას. აი ესეთი ეტაპობრივი მიმდინარეობა აქვს. აი პირველ რიგში ყალიბდება ჯგუფური ფსიქოლოგიური დამოკიდებულება, ანუ ადამიანს, როდესაც მარიხუანას მოხმარების მოთხოვნილება უჩდება გარკვეულ ჯგუფში მოხვედრის შემთხვევაში და სხვა შემთხვევაში მას ამის მოთხოვნილება არ აქვს. ამის შემდგომ თანდათანობით მიდის პროგრესი და უჩდება ინდივიდუალური ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. ანუ ჯგუფის გარეშეც მას ფსიქოლოგიური კომფორტისთვის ჭირდება მარიხუანას მოხმარება. ამ შემთხვევაში უკვე თავს იჩენს გართულებები, ისეთი როგორც აი შფოთვა, სისუსტე, მოტივაციის დაკარგვა, ძილის დარღვევა, დეპრესიული ეპიზოდები და ასე შემდეგ. შემდგომ თუ ადამიანი კვლავ აგრძელებს მარიხუანას ინტენსიურ მოწევას, უკვე საბოლოო ეტაპი, ეს არის ფიზიკური დამოკიდებულება და დიდი ხნის განმავლობაში იყო საუბარი იმაზე, რომ მარიხუანა არ იწვევს ფიზიკურ დამოკიდებულებას, თუმცა ეს კვლევებით დამტკიცდა და ჩვენც ყოველდღიურად პრაქტიკაში ხვდებით ფიზიკურ დამოკიდებულებას მარიხუანას ზიერ პროდუქტებზე. თათა, როგორ ფიქრობთ, აი ბოდიში შეგაწყვეტინეთ, აი ეს მოსაზრება, რომ თითქოს დამოკიდებულებას არ იწვევს მარიხუანა, მომხმარებლებში როგორ ფიქრობთ, აი არიციან მისი შემცველობა თუ უბრალოდ ეს გამართლების მომენტია, რომ თითქოს ამართლებენ საკუთარ დამოკიდებულებას მარიხუანის მიმართ? როგორც გითხარით, ძირითადად ეს არის ცრუ რეკლამირება, რომანტიზება და ხელშეწყობა მომხმარებლებს და თვითონ მომხმარებლებმა, ოჯახის წევრებმა, გარშემომყოფებმა ნამდვილად არიცან, არა მარტო მარიხუანა, ზოგადად საქართველოში ფსიქოაქტიურ საშუალებებს მოიხმარენ, ისე რომ არც ირციან რა მოქმედი ნივთიერება მასში, რა შეიძლება გამოიწვიოს, როგორი გართულებები, როგორ უნდა უმართოთ და ამიტომაც ამდენი ფატალური შემთხვევა იყო და სამწუხაროა, რომ ვერ მოხერხდა თავიდან აცილება. და როგორც გითხარით, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და ხანგრძლივი მოქმედი ფსიქოაქტიური ნივთიერება და მისი ხანგრძლივი ნახევრადდაშლის პერიოდი იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით კვირაში ორჯერ მოწეული შეიძლება სისტემატურ მოხმარებად ჩაითვალოს. იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში თავის ტვინი, ადამიანის და ცენტრალური ნერვული სისტემა მუდმივად იმყოფება THC-ში. აი რა მოკლე ეფექტი ახასიათებს მარიხუანის მოხმარებას, თქვათ, აი ადამიანი ამ დროს რას განიცდის და რა სიმპტომებით გამოიხატება, რომ გარშემომყოფმა ამოიცნოს, რომ ადამიანი არის მარიხუანას მოხმარებელი. მე ხა ვსაუბრობ თქვათ შობლების პოზიციიდან, ვისაც გარდატეხის პერიოდში შვილები ყავთ და ჩვენ ვიცით, რომ სამწუხაროდ ბიჭების და გოგონებიც მოიხმარენ ესე გარდატეხის პერიოდში და ზოგადად ძალიან მავნეა, ხო, ალბათ უფრო მავნე ვიდრე ზრდასრულობაში. კი ბატონო, ამ ხრივაც არაერთი კვლევაა ჩატარებული, როდესაც ადამიანი მოზარდობის პერიოდში იწყებს მარიხუანას სისტემატურ მოხმარებას, ამ შემთხვევაში გართულებები ბევრად უფრო მეტად არის გამოხატული. იმიტომ რომ ადამიანის ორგანიზმი, ფსიქიკა ამ დროს ჯერ კიდე არ არის ჩამოყალიბებული და ესეთი კვლევებიც არსებობს, რომ მოზარდობის პერიოდში დაწყებული ინტენსიური მარიხუანას მოწევა იწვევს IQ-ის კოეფიციენტის დაახლოებით 8 ქულით შემცირებას. წარმოიდგინეთ. არადაი რომანტიზებაა, არაერთხელ ახსენეთ და რაღაცნაირად ესეც მითია, რომ ადამიანი თუ მოიხმარს მარიხუანას, ის შემოქმედებითად უფრო შეიძლება აქტივ, თუ მაგალითად არის მწერალი პოეტი, უფრო კარგი ლექსი დაწეროს, უფრო კარგი სიმღერა შექმნას. არის ესეთი, იყო ყოველ შემთხვევაში. თანდათან იცვლება ეს დამოკიდებულებაც, მაგრამ ნამდვილად იყო წინაქაობაში განსხვავებული. კი ბატონო, მოსაზრება, რომ აი მუსიკოსებს შეუქმნიათ აი ზემოქმედების არადა პირიქით არის, ხო, აქვე ითებს უნარს. რა ხდება? აქ ხდება აღქმის გაძლიერება, მხედველობის, მენის გაძლიერება და მადის გაძლიერება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, თვითონ ადამიანს მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ აქვს შეგრძნება, რომ გენიალურ რაღაცას ქმნის. მოკლედ და ჩვენ არ ვიცით ეს მწერლები, მხატვრები რა შექმნიდნენ, მუსიკოსები რა შექმნიდნენ მარიხუანას გარეშე, ხო? თვითონ ადამიანს აქვს, ეს ძირითადად ილუზია, ამ როგორ გითხრათ. ეხლა რა შეიძლება
იწყება მოზარდობის პერიოდს, რომელიც არის არა მარტო მარიხუანას დაწყების, თამბაქოს, ალკოჰოლის და სხვა ფსიქოაქტიური ნივთიერებების მოხმარების დაწყების პერიოდი ძირითადად. ეს არის ისედაც სტრესული პერიოდი მოზარდისთვის, რაც არის დაკავშირებული ჰორმონალურ და ფსიქოლოგიურ ცვლილებებთან ადამიანისა. Да, амито ძალიან ესეთი სიფრთხილია საჭირო, რომ მოზარდის შეცვლილი ქცევა არ აგვერიოს და არ ჩავთვალოთ, რომ ეს მოზარდი აუცილებლად მოიხმარს რაღაცა ფსიქოაქტიურ საშუალებას. შეიძლება უკავშირდებოდეს უბრალოდ გარდატეხის პერიოდს. რა თქმა უნდა, შეიძლება უკავშირდებოდეს მხოლოდ გარდატეხის პერიოდს, არ რაღაცა სხვა პრობლემებს. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, მშობლებს ჰქონდეთ სწორი ინფორმაცია. ეხლა რაც შეეხება მარიხუანას მოხმარების ობიექტურ სიმპტომატიკას, ანუ როდის შეიძლება შეგვეპაროს ეჭვირო ჩვენი ოჯახის წევრი მოზარდი მოიხმარს, ვთქვათ, მარიხუანას. ძირითადად არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ობიექტურად თვალების ცვლილება, ანუ სკლერების ინიცირება, გაწითლება, გუგების არაადეკვატური გაფართოვება, მადის გაძლიერება და ძალიან მნიშვნელოვანია ქცევის ცვლილება. ანუ მოზარდი განსაკუთრებულად მოთენთელია, პირიქით განსაკუთრებულად აგზნებულია. ან ისინი რაღაც უაზროდ. უაზროდ. ან შეეცვალა ინტერესები, დაკარგა სწავლის მიმართ ინტერესი, შეეცვალა სამეგობრო წრეა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან სიფრთხილია, აქ საჭირო რომ შობელმა არ დაუშვა შეცდომა და პირიქით პროვოცირება არ გააკეთოს მოზარდისა. რაც შეეხება სხვა დაავადებებს, აი ხანგრძლივად სისტემატურად მარიხუანის მოხმარებამ თუ შეიძლება გამოიწვიოს სხვა დაავადება მავნებელი ადამიანისთვის. რა თქმა უნდა, ნუ ზოგადად პირობითად მარიხუანით გამოწეული გართულებები იყოფა ორ ნაწილად, ეს არის ადრეული გართულებები და მოგვიანებითი გართულებები. ძალიან მნიშვნელოვანია მოგვიანებითი გართულებები. აქ იგულისხმება დეპრესია, შფოთვის მომატება, ქრონიკული ფსიქოზური აშლობები, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ინტელექტუალურ ნესტიკური ფუნქციების დაქვეითება, ანუ ყურადღების გაფანტულობა, მეხსიერების დეფიციტი, როგორც გითხარით, ის კოეფიციენტის შემცირება, ინტერესების, მისწრაფებების, სოციალური კავშირების რღვევა და საბოლოო ჯამში სამწუხაროდ ინტენსიური ხანგრძლივი მოხმარების შემთხვევაში ვითარდება ჭკუასუსტობა, რასაც ჩვენ კლინიცისტები კანაბისით გამოწვეულ ჭკუასუსტობას უწოდებთ. და აღიარებენ თუ არა მარიხუანას მომხმარებლები, რომ ისინი ვთქვათ არიან უკვე დამოკიდებ, აი არისაც ესეთი შემთხვევა, როდესაც აღიარებს მარიხუანას მომხმარებელი, რომ არის დამო კიდებული აი ამ ნარკოტიკზე, იმიტომ რომ აი მე მომისმენია მაგალითად საუბარი, ადამიანი ამბობს რომ 25 წელია მე ამას მოვიხმარ და არაფერი არ დამიშალა. პრობლემა არ მაქვს. ამიტომ გეკითხებით. ძალიან ხშირია და ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ამ შემთხვევაში. არაღიარებას გულისხმობს. არაღიარება საკუთარი პრობლემის გაუთვითნობერებლობა, რომელიც არის ძალიან დიდი პრობლემა, როდესაც ადამიანი მომხმარე ბენეფიციარი მოდის შენთან და უკვე ჩამოყალიბებული მოტივაცია აქვს, იცის რომ დაავადება, იცის რა მიმართულებით უნდა წავიდეს, ეს ჩვენთვის ძალიან გამარტივებული საკითხია უკვე და ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. ამ შემთხვევაში მარიხუანას მომხმარებლები მოდიან როგორც წესი ოჯახის ხათრით და გიმტკიცებენ, რომ მათ არა აქვთ პრობლემა, არა აქვთ დაავადება, ეს არის მცენარეული, უნებელი, როგორც აღნიშნეთ და არანაირი პრობლემა არ შეუქმნა. ამ დროს ელემენტარული აი რაღაცა სხვა არგუმენტს რომ მოიყვან, გამოდის მდგომარეობიდან, ეს ადამიანი კარგავს მოკლედ საკუთარი ემოციების და ქცევის კონტროლს და ну факти сахезия рам გამოიწვია მარიხუანამ და თანდათანობით აი სასიხარულოდ მინდა ვთქვა რომ ნელ-ნელა ადამიანებმა დაიწყეს ამის გათვითცნობიერება რომ მარიხუანა იწვევს დამოკიდებულებას იმიტომ რომ საკუთარ თავზე გამოცადეს ეს ყველაფერი და ეს ძალიან კარგია და იმედი მაქვს საქართველოსში ჩამოყალიბდება ესეთი პრევენციული სისტემა, რომელიც იქნება მტკიცებულებებზე დაფუძნებული და ჩვენს საჭიროებებზე მორგებული და ამის შედეგად უკვე ადამიანს ეცოდინება რასთან არის დაკავშირებული. ეს არ მოხდება დღეს და ხვალ, მაგრამ პრევენცია თუ ჩამოყალიბდა, ეს აუცილებლად შედეგს გამოიწვევს. აი საჭესთან მინდა გითხოთ ასე, რამდენად საშიშია, როდესაც მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ მართავს ადამიანი საჭეს. საშიშია, იმიტომ რომ მარიხუანა იწვევს კოორდინაციის მოშლას. აქედან გამომდინარე უამრავი კვლევებია, რომ მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ ადამიანს ავტომობილის მართვის სწორად მართვის უნარი ეკარგება, რაც დაკავშირებულია არაერთ პრობლემასთან, ავტოსაგზაო შემთხვევებთან და ასე შემდეგ. კურნალობაზეც მინდა გითხოთ, აი 35 წლის გამოცდილებით ელისაბედმა ახსენა, რომელიმე ეტაპზე მოხმარებისა გამოცდილებიდან გამომდინარე
არის თუ არა ყოველთვის შესაძლებელი მკურნალობა და როგორ ხდება ზოგადად მკურნალობა ამაზეც საუბარი თუ შეგვიძლია და რა პროგრამები არსებობს ასევე საქართველოში თქვა თუ ადამიანმა ეს აღიარა და მოინდომა გამოჯანმრთელება თუ ადამიანმა აღიარა დაავადება და გადაწყვიტა მოკლედ მკურნალობა და შედეგის მიღება მკურნალობა ყველა ეტაპზე შესაძლებელია როგორც დასაწყის ეტაპზე ჯერ კიდევ სადაც ფსიქოლოგიური დამოკიდებულება მხოლოდ ჩამოყალიბებული სადაც ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოთერაპევტის ჩართულობა გარკვეული მედიკამენტოზური ჩარევა თუმცა წამყვანი ამ შემთხვევაში მაინც ფსიქოთერაპია და შორსტასულ სტადიაზე იგივე ფსიქოზური აშლობების დროსაც. ამიტომ ყოველთვის აქვს მკურნალობას აზრი და ყოველთვის აქვს აზრი სპეციალისტთან მისვლას. დროს თუნდაც დაგვიანებულს. მთავარია ადამიანს სურვილი ქონდეს მკვიდრად ცხოვრების და თავისი ფერების, ემოციების, დაბრუნების სურვილი ქონდეს. ინტელექტუალური შესაძლებლობები როგორ განვითარდება აი მკურნალობის შემდეგ? დაუბრუნდება თუ არა არამომხმარებლის შესაძლებ გაუთანაბრდება თუ არა ისე. ზუსტად გაუთანაბრდება თუ არა ეს არავინ არ იცის და ჯერ კიდევ კვლევის საგანია, მაგრამ ძირითადი ცვლილებები მაინც შექცევადია. ამიტომ ოპტიმისტურ ნოტაზე მინდა დავამთავრო ეს საუბარი, თუ ადამიანი გადაწყვეტს მარიხუანას მოხმარების შეწყვეტას, ინტელექტუალური ნესტიკური ფუნქციები, ჰორმონალური ძვრები და ასე შემდეგ, ძირითადი არის შექცევადი და ეს ყველაფერი დროთა განმავლობაში ნორმალურ დონეს მიაღწევს და გამოსწორდება თუ ადამიანი შეძლებს და შეწყვეტს მარიხუანას მოხმარებას. და დასასრულს კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ის რომ მარიხუანა არის სუბუქი ნარკოტიკი, მას არ ახასიათებს შეჩევა, დამოკიდებულება, ეს არის ტყუილი. და ნუ ყველამ უნდა იცოდეს სიმართლე, ხო? და სიმართლე შევხედოთ თორემ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის და შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ნარკოლოგი თათა ასათიანი.